გამარჯობა მეგობრებო, ჩემო მეგობრებო, ჩემო სიხარულებო და სიყვარულებო. დღეს არის შაბათი და მე და საშა ხანდახან დავწანწალებთ ხოლმე მეორადებში. აი მე თმები რა მარია გამეზარდა. ხო და გიოტებში რამოდენიმე ვიკენდის უკან გაიხსნა ავეჯის second handy ფორუმი, რომელსაც ყველა აქებს. სახეზე მეტყობა რომ ადგილს არ აუშავს. Мара айро гитхра ро хаерში აუხტი და დაუბზრიალდი მოგატყუებ. Მოведით დასათვალიერებლად. Имеди араме ламас виповит сахлиствис, карфаში რა თქმა უნდა. А ყავის დალევაც შეიძლება, სხვათა შორის ძალიან გემრიელი ყავა იყო. Магазиის დასაწყისში იყო ყველაზე ლამაზი ნივთები, რამოდენიმე დიზაინერული ლამპა ვნახე და 1-2 სავარძელი იყო ძალიან კარგი და კარგ მდგომარეობაში. Ძალიან მომეწონა ეს ორი ლამპა. Мандой ახლოს იყო, ასე ვთქვათ, დეპარტმენტი, ანუ განყოფილება, ხო გესმის? ეგ მთლიანი მაღაზია დაყოფილი აქვს კონცეპტურად. Ხო და ამ ადგილას ამ განყოფილებაში, ასე ვთქვათ, იყიდებოდა უფრო ანტიკვარიატი. ძველი ავეჯი, ვაზები და ასე შემდეგ. Ხო და შვედები ჭედავენ მაღაზე. საერთოდ ვინტაჟი ძალიან პოპულარული აქ და ფასდება მაგრად. რომ холод მეორადი ავეჯი იქნებოდა. სინამდვილეში ეს ადგილი არის უფრო ესეთი კონცეპტური მარკეტპლეისი, ანუ თვითონ იძახიან მაგას. ვინტაჟის, ანტიკვარიატის, ხელოვნების და მოდის მარკეტპლეისი. ხო და იყიდება თურმე ავეჯის გარდა ხელოვნების და ფეშენ ნივთები, ანუ რამდენად ფეშენ არ ვიცი, მაგრამ ანუ უფრო არტი ხო გესმის. ოქტომბრის ბოლოს Саша, сакс доводивис дре. Вот а виқиде უკვე, ყველაფერი მე, საჩუქრები ვიყიდე უკვე. Сгалашо, დღეს წვიმა. Зад მაქვს ორი საჩუქარი. А ვიცი. Эхо гачано, виқиде მე. Ერთი საჩუქარი და მეორე საჩუქარი. Да მოეწონება. Вер гачонებ ჯერ რა არის. Хо гесмис, იმიტომ უყურებს ხოლმე ჩემს ვიდეოებს და რა ვქნა. Мეგობრებო, თქვენ მე მეუბნებით, აი, ვაიმე, მოიცადე. თქვენ მე მეუბნებით, აი, ბოვი, სად არის ბოვი, სად არის? აგე ბოვი. ბოვი არის ძალიან კარგად. უბრალოდ არ უყურს ხელში ყოფნა, ნახე, აი, როგორ დაძაბულია. ბოვის არ უყურს ხელში საერთოდ ყოფნა. ანუ ძალიან იძაბება, არევასება. ცოტა ისეთი კატა არის რა, ანუ ცოტა თავისებური ვარ რა, არ მიყვარს ხელში ჯდომა და რა ვქნა. მე მესმიში. არ მოსწონს, არ უყვარს. ბლეკის უყვარს ძალიან და ბოვის არა. თუ შეემჩნიეთ, ბოვი არის ცალთვალა კატა, ანუ ერთი თვალი აქვს, ერთი თვალი ხედავს, მეორე თვალი არ აქვს. ხო და თქვენ არ ვიცით, ეგეთი დაბადებული იყო თუ რას მოვიდა ბავშვობაში, ანუ ზუსტად არ ვიცით. ერთმა ვეტერინარმა მითხრა, რომ ეგეთი დაიბადაო, ანუ სამარაუდოდ და მეორე ვეტერინარმა თქვა, რომ ანუ ეგ დარწმუნებული ვარო, რაღაცა ბავშვობაში მოვიდა. ხო და ეგ უფრო makes sense, იმიტომ რომ კი უყვარს ასევე ფერები, ოღონდ ხელში საერთოდ ანუ კატეგორიულად უარზეა. არ უყვარს და ისე აი როვე ფერები ხოლმე ან გვერდით ზის, ხო გესმის? ან ჩვენთან ერთად ძინავს მაგალითად, ანუ მაგაზე პრობლემა არ არის, ოღონდ ხელში თუ ავიყვანი, ან მაგრა იზაბება რა და მე მგონია, რომ აი რაღაცა თვალის გამო ისეთი ტიპი არის. და ბლეკი საერთოდ ხო გესმის? ბლეკი შეუძლია ესე ჯდომა სულ და ბოვის ანუ არ უყვარს რა. ხო და მაგიტომაც ბოვი ანუ ხშირად არ არის ხოლმე რა ვიდეოებში, რადგან არ შემიძლია რომ ჩავჭმუჭნო კარგად, არ შემიძლია, ანუ იზაბება, მაგრა ისრესება.
მომეწონა მე ძალიან ამ ფორუმში სიამონები წავალ კიდევ ერთხელ მომეწონა ესე იგი ძალიან მაგრად ის ლამპები მაგრამ მე მაინც მგონია რომ ცოტა ძვირიანია მოდი გაჩვენებ რა ვიყიდე მე კიდე გუშინ მე და საშა ვჭამეთ უგემრიელესი რაღაცა გადავიერი ესეთი სალათა იყო ხოდა რო ვკითხე რეცეპტიდან აი ეს არისო ანუ აი ესეთი კომბოსტო კი არა და რაღაცა ქვია მოკლედ რა ვიცი დილ კიტრი და არაჟანი და საშას დაბადების დღისთვის მე ვიყიდე ორი სკვიდი Blackfish. Roapecha. Orisali roapecha. Portugalia shrovitavit chven dasasvenebelat ekhal zakpulshi. Chvema megobarma Antonma gaaketa es roapecha ra iseti gemrieli iqo. Kidev ertkhal minda momzado. Ertsi tsali roapecha ghirda 120 krona. Khoda igre. Instagram-ში მომივიდა request-ი. ოღონ ძალიან кай ხარ ინგავიდა. მე მგონი ივლისში მომწერა, როდის მომწერა, მოიცა. ვიფიქრე, ჯობია ეხლა ვიდრე არასოდეს. ხო და ამ გოგო მომწერა შემდეგი. მე შორდები ქმარს ვაპირებ და ძალიან გამეხარდება მსგავს თემებზე შენი მოსმენა. ხო და ესე იგი მისმენი ეხლა. პირველ რიგში ალბათ ვიტყვი, რომ ამ გოგოზე არაფერი ვიცი. საერთოდ არ ვიცი თუ როგორი ურთიერთობა ქონდა თავის ქმართან. ყოფილ ქმართან ინფორმაცია არ მაქვს და შესაბამისად არ შემიძლია ვურჩიო რაიმე კონკრეტული და თუნდაც რომ ქონოდეს ეგი ინფორმაცია მე მაინც მგონია რომ თავს შევიკავებდი და კონკრეტულს არაფერს ვურჩევდი რადგან მე მესმის რომ პარტნიორული ურთიერთობა არის ძალიან თავისებური რთული და მრავალ, როგორ თქვა, მრავალფენოვანი. სამაგიეროდ შემიძლია ჩემი პირადი გამოცდილება გაგიზიაროთ. ოღონდ რჩევები ხო გესმის, ზოგადი რჩევები, ანუ შენ თვითონ კრიტიკული უნდა იყო და ანუ შენ თვითონ უნდა ხდებოდე, რა არის შენთვის სასარგებლო და რა არის შენთვის უცხო, ხო გესმის? YouTube-ში იმდენი ინფორმაცია იმებს რა ქვია, Dynamics და ურთიერთობებზე რა უკვე აღარ იცი რა რას უსმინო, რას არ უსმინო. სამი ესეთი ზოგადი რჩევა მაქვს ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და იმედია დაგეხმარებათ ცოტა მაინც. მე მქონია შემთხვევები, როცა მე შორდებოდი პარტნიორს და ასევე მქონია მე შემთხვევები, როცა მე შორდებოდნენ. ასე რომ ორივე სიტუაცია მაქვს გამოცდილი. ჩემი აზრით, როცა შენ შორდებიან, უფრო რთულია მე მგონი. არ ვიცი, it hits differently, ხო გესმის? მაგრამ მაგაზე მომავალში, იმიტომ რომ ამ გოგომ გარკვევით დაწერა, რომ თვითონ შორდება, ხო? თუ როგორ დაწერა? შორდები ქმარს ვაპირებ, ხო? ვაპირებ, ანუ ვაპირებს. პირველ რიგში ჩემი ზოგადი რჩევა არის ბევრი არი ლაპარაკო შენს ყოფილ ქმარზე, ან შენს ყოფილ პარტნიორზე, ან კიდე უარესი შენს ყოფ კარზე შენს ოჯახის ყოფილ ოჯახის წევრზე ჯობია თავი შეიგაო საერთოდ ოჯახის წევრებზე ცუდად ლაპარაკი ლამაზი არ არის აი მესმის რომ გინდა ტრაქტორით გადაუვარო მე მესმისე კარგად მაგრამ აი დამიჯერე თუ ცუდ სინათლეში აშუქებ დრო დადგება და მომოალში ინანებ რა თუ რაღაცა სადღაც წამობთ და აი მე ამაზე ესეთი თემა ესეთი სერიოზული თემა რა ვქნა расиза. როცა ვაპირებდი დაშარებას, მე რატომღაც ფიქრობდი ჩემს პარტნიორზე და არა ჩემზე. ფიქრობდი იმაზე, რომ აი როგორ იქნება უჩემოდ, ვაიმე აბა გულს ვადგენ, აბა ისა, აბა ესა. მთელი ფოკუსი იყო სხვაზე და არა ჩემზე. არ ვიცი, რატო ფიქრობდი ეგრე, ნუ რანაირად ფიქრობდი მე. ხო და მე შენ გეუბნები, მისმინე ახლა კარგად. ყველაფერი კარგად ექნება. შენზე უკეთ ესა თუ არა. ახალცოლსაც მოიყვანს. ახალ სახსაც იყიდის. გამრავლდება კიდევაც. შენ მაგაზე ნუნერვიულო. შენს თავზე უნდა იფიქრო, ჩემო გოგოშკო. და მესამე, ჩემო მეგობრებო, როცა პირადად რაღაცა ცუდი ხდება, ცუდი კი არა, ნაკლებად კარგი. როცა რაღაცა მსგავსი ხდება ჩემს ცხოვრებაში, მე ტენდენცია მაქვს ჩავიკეტო, აი ესე გავიკვანძო. ჩუმად და ვიყო ეგრე. ეგეთ მდგომარეობაში რთულია რაიმე პრობლემის მოგვარება. ნებისმიერ ფსიქოლოგს რო კითხო, ყველა იტყვის ერთ და იგივეს, რომ აქტიურად უნდა
უნდა შეეცადო. კი, ერთი კვირა რაღაცა პერიოდი შეიძლება სახში ჩაიკეტო, ყველაფერზე იფიქრო, მაგრამ მერე აუცილებლად უნდა შეეცადო და შენს თავს დააძალო აქტიურად, უნდა გახვიდე გარეთ. Раз გულისხმობ მე ახლა აქტიურობა, ფიზიკური აქტიურობა პირველ რიგში, ეს არის სეირნობა, არ ვიცი, სირბილი ცეკვა და შეეცადო იყო დაკავებული საქმეებით. Ამას ხედავ, ეს არის ბოქსი ჩემი ლამპისგან, რომელიც მე ჯერ არ ჩამოვიგდია. კატებისთვის ამოჭერი პატარა კარები. Ანუ არ ვიცი, ნებისმიერი ჰობი, ზონაში დაკლება, ან ზონაში მომატება გააჩნია, ხო, რა სიტუაცია გაქვს. Და როცა ეგეთი აქტიურობა ხდება შენ ცხოვრებაში, იქ წახვედი, აქ მოხვედი, იქი მოგზაურე, წიგნი წაიკითხე, რაღაცა როცა ხდება ხოლმე და შენ ხარ დაკავებული დილიდან საღამომდე, აი გეუბნები, დრო გავა და ნელ-ნელა, ნელ-ნელა ეს შენი გატეხილი გული, შენი წყენა, ნეგატივი, ყველაფერი გადავა მეორე ფონზე. Мере месаме фонзе და ეს ნელ-ნელა, ნელ-ნელა და ბოლოს შენ იფიქრებ, რომ უი, უკვე ერთი კვირა გავიდა, რაც მე ჩემს ყოფილს შეყვარებულზე ან ჩემს ყოფილ ქმარზე არ სკი მიფიქრია. Мере კიდე ნელ-ნელა დრო გავიდა და უკვე აგე ახალი შეყვარებული ყავს და ახალი ცხოვრება და ყველაფერი კარგად გექნება ქუქუში. ჩემო გოგოშკა, სუ კარგად იყავით, ჩემო მეგობრებო, გულში მიყვარხართ და კარგად იყავით, განახვნის.